საკარანტინო ზონებში მოთავსებული მოქალაქეების გარდა ქვეყანაში კორონავირუსის დაფიქსირებიდან დღემდე ასობით მოქალაქე იმყოფება თვითიზოლაციაში ოჯახურ პირობებში. იზოლაციის ამ ფორმით შიდა ქართლის რეგიონის მასშტაბით ჯამში 400-მდე პირი სარგებლობს, თუმცა ბოლო დღეებში მათი რაოდენობა მცირდება. რამდენ მოქალაქეს ამოეწურა საკარანტინო ვადა და როგორია მაჩვენებელი რეგიონის 4-ვე მუნიციპალიტეტში? თემაზე მაკა კოჭლომაზაშვილი მუშაობდა. Goris მუნიციპალიტეტში თვითიზოლაციიდან 15 პირი მოიხსნა. Ამის შესახებ ადგილობრივ ჯანდაცვის ცენტრში აცხადებენ. ორგანიზაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ბინაზე იზოლაციაში რჩება 160 ადამიანი, რომელთა გადამოწმებაც სისტემატიურად ხდება. მათ შორის არიან ისეთებიც, ვისაც კავშირი მარნეულთან და ბოლნისთან ჰქონდათ. მარნეულიდან თვითიზოლაციაში ხალხი უბრალოდ გაფრთხილებულები ყავს თორე იმ სოფელთან და იმ კონკრეტულ შეკრებასთან, როცა არა აქვს კავშირი, იმას ბინაზე იზოლაციას ვერ ვაიძულებთ მაინდამაინც. უბრალოდ ჩვენ მაინც ვაფრთხილებს და ეს ხალხი არ გამოდის და რა ვიცი, მე არ მქონია ინფორმაცია, რომ რამე დაერღვიათ. უბრალოდ ადამიანებს შეგნებით, ვეუბნებით, რომ არ გამოვიდნენ გარეთ, ხისიანდებიან მეზობლები. Da, mere aris rekoa civili ro gamoviden tu im konkretu shekrebaze ar khonda tundats bulnisis shemtkhovastan kontakti autsilebeli ar ari ro is izolatsiashi ipos. ვადის გასვლის გამო ორი პირი მოიხსნა და 40 ადამიანი რჩება თვითიზოლაციაში ხაშურის მუნიციპალიტეტში. ადგილობრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელი დავით ჩიქოვანი გვიყვება, რომ სისტემატიურად მოწმდება ამ ადამიანების ჯანმრთელობის მდგომარეობა და დღევანდელი მონაცემებით ყველაფერი წესრიგშია. დღეის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. 40 ადამიანი ყავს თვითიზოლაციაში, დღეისათვის ჯანმრთელობის მდგომარეობა ყველასთვის დამაკმაყოფილებელია. დღესაც მოხსენია ორი პიროვნება უკვე თვითიზოლაციიდან ვადის გასვლის გამო. დამაკმაყოფილებელია იმ 24 ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობაც, რომლებიც ქარელის მუნიციპალიტეტში რჩებიან თვითიზოლაციაში. მუნიციპალიტეტის ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელის თქმით, აქ თვითიზოლაციის წესების ბოლო დარღვევას ორი დღის წინ ჰქონდა ადგილი. მოსახლეობაც უკვე გაფრთხილებულია, მეზობლები ყურადღებით აკვირდებიან, ზოგჯერ ტელეფონი შემოგდის, ტელეფონის არის, რომ აი დაარღვია, გამოვიდა და ჩვენ თვითონაც ვამოწმებთ. ჩვენ პირადად ვიყავით მისულები ერთ-ერთ დასახლებაში, სოფელში, სადაც არ დაგვხვდა ადგილზე და მათ ცნობეთ შინაგან საქმეთა ორგანოებს და მათ მიერ გადაყვანილი იქნა ორი დღის წინ ეს პიროვნება კარანტინში. 154 ადამიანი რჩება თვითიზოლაციაში კასპის მუნიციპალიტეტში. მათ შორის არიან ის პირები, რომლებსაც მარნეულთან ჰქონდათ კავშირი. კასპის მუნიციპალიტეტის ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელის თქმით, ამ ადამიანებზე განსაკუთრებული დაკვირვება ხორციელდება. 154 არის თვითიზოლაციაში. თვითიზოლაციაში კი. ნუ ამაში შედის როგორც საზღვარგად მოკვეთილი პიროვნებები, ასევე ის პიროვნებები, რომლებიცაც ჰქონდათ მარნეულთან კავშირი, უბრალოდ არიან ზედმეტად კონტროლის ქვეშ. დღევანდელი მდგომარეობით შიდა ქართლში 388 პირი რჩება თვითიზოლაციაში. ადგილობრივი ჯანდაცვის ცენტრებში აცხადებენ, რომ მდგომარეობა სტაბილურია და მოსახლეობას ურჩევენ დაიცვან საგანგებო მდგომარეობის პირობებში გაცემული რეკომენდაციები. 18 მარტიდან სახელმწიფო საზღვარზე უცხო ქვეყნის მოქალაქეების შემოსვლა დროებით აიკრძალა. საქართველოს მოქალაქეებისათვის კი თვითიზოლაციის სავალდებულო პერიოდი 14 დღეა.